მე ზუსტად ვიცი, რომ ვიქნებოდი კარგი დირექტორი. არც მგონია, რომ ამაში შეიძლება რაღაცა იყოს დასამალი. გინდა რომ იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი ზუსტ კი. მე მივცემდი იმ ადამიანებს საშუალებას, რომ მაქსიმალურად, აი ყველა აბსოლუტურად ყველა. აი მე ზუსტად ვიცი, რასაც გავაკეთებდი, ზუსტად. და ამიტომ მე საერთოდ იცი რა არის ახლა ზოგიერთისგან გამიგია, რომ დირექტორობა უნდა ნინო ზაუტაშვილს ძალიან დიდი ბოდიში და მე რასაც უყურე. ადამიანები, რომლებიც ჩემი არსებობის, იქ არსებობის პერიოდში მიდიოდნენ, მოდიოდნენ, დირექტორები ხდებოდნენ, მოადგილეები ხდებოდნენ, აბსოლუტურად არ მგონია, რომ ვინმეზე ნაკლებ შევძლებდი თუ მეც არა. ხო და რატომაც არა, მაგაშია. კი ბატონო, დღეს მით უმეტეს როცა მე გამომიშვეს ტელევიზიიდან და მე როდესაც ყოფილი ჟურნალისტად მოვიხსენიები, ხო? აქვე მინდა ვთქვა, რომ კი, და თქვენთვის უკეთესი იქნებოდა ეს. მე არაფერი არა მაქვს დასამალი. თუ იქნებოდა ზაუტაშვილი დირექტორი, მხოლოდ უკეთესი იქნებოდა ეს ტელევიზიისთვის. ვისაც ეს არ ესმის, ნუ ესმის, ვისაც ეს ესმის, დიდი მადლობა ყველას. აი ეს შემიძლია ვთქვა.